კალათბურთი ჩემი ცხოვრების შემადგენელი ნაწილია. საქართველოს ნაკრებში თამაში ძალიან დიდი პატივია ყველასათვის და როგორც ფიზიკურად, ასევე მენტალურად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გამოიყურებოდეს სრულფასოვნად. ბევრ შრომასთან ერთად თავდაჯერებულაც მჭირდება. დაახლოებით ერთი წლის წინ შევამჩნიე, რომ თმა შემითხელდა. ჩემმა მეგობარმა მირჩია მივსულიყავი ჰერელაინში. მანაც გადაინერგა თმა და იმდენად კარგი შედეგი აქვს, რომ ბევრი აღარ მიფიქრია და მივედი ჰერელაინში. სადაც დამხვდა პროფესიონალების გუნდი და რაც ყველაზე მთავარია, ოჯახური გარემო. სიმართლე რომ გითხრათ, ოპერაციის პერიოდი ძალიან კარგად მახსენდება, იმიტომ რომ ექიმებთან საუბარში დრო ძალიან სწრაფად გავიდა. ოპერაცია გავიკეთე თვენახევრის წინ, ხოლო შედეგი მექნება სამი თვის შემდეგ. მე ვარ მიხეილ ბერიშვილი და თმა გადავინერგე ჰერლაინში.